მოგესალმები დღეიდან ჯანმრთელობის ფორმულა ახალი სეზონით, ახალი თემებით და ახალი ენერგიით გიბრუნდება. წლევანდელი წელი სამედიცინო საზოგადოების და ზოგადად კაცობრიობის ისტორიაში მასშტაბურ და წარუშლებ კვალს დატოვებს. ამ დატვირთული წლის არანაკლებ დატვირთული ზაფხულის შემდეგ ჩვენ ეთერს უბრუნდებით და ვაგრძელებთ თქვენთვის აქტუალური და საჭირო სამედიცინო თემების გაშუქებას. წინა სეზონში ჩვენ ფორს მაჟორში დავიწყეთ მუშაობა პანდემიის გამოცხადებასთან ერთად გადავწყვიტეთ რომ პირდაპირ ეთერში მოგვეწოდებინა ოპერატიულად თქვენთვის ინფორმაცია COVID-თან დაკავშირებით. Ჩვენმა შეგულებამ სამწუხაროდ ძალიან სწრაფად გაიარა, მაგრამ სექტემბრის დადგომასთან ერთად ეპიდემიოლოგიური სიტუაცია არ გაუმჯობეს და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დავრჩეთ პირდაპირ ეთერში და ისევ მოგახსენოთ ყველაფერი COVID-ის შესახებ ძალიან ოპერატიულად. Ბოლო პერიოდში ჩვენ ქვეყანაში ეპი სიტუაცია საკმაოდ შეიცვალა, ვირუსის შემთხვევებმა იმატა, გაჩნდა საზოგადოებაში გაურკვევლობის განცდა, არის ერთი ნაწილი პანიკაში, მეორე ნაწილი საერთოდ არ აღიარებს COVID-ის არსებობას, ზოგიერთი კი საერთოდ ცდილობენ, რომ საზოგადოების, ასე ვთქვათ, უყურადღებობას და რეგულაციების მიმართ მოდუნებას და შესუსტებას დააბრალონ განვითარებული აი ეს მაჩვენებლები, რაც თუნდაც დღევანდელ დღეს დაფიქსირდა. Ამას, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვეთანხმებით, 158-ია დღევანდელი ინფიცირების ახალი შემთხვევა და ამას ნამდვილად ვერ დავაბრალებთ საზოგადოებას. Თუმცა გარკვეული შესუსტებები ნამდვილად შეინიშნება და განსაკუთრებით ჩვეულების პერიოდში, განსაკუთრებით კურორტებზე, ასე ვთქვათ, დასვენებისთვის განწყობილმა ხალხმა რაღაცნაირად თითქოს დაივიწყა ან ნაკლები ყურადღება მიაქცია რეკომენდაციების შესრულებას. Თუმცა უნდა ითქვას, რომ მეორე მოსაზრებაც არსებობს, რომ უფრო მეტი ტესტი ტარდება და ამიტომ დადებითი პასუხებიც შესაბამისად უფრო მეტი გვაქვს. Თუმცა იმ ნაწილში გეთანხმები, რომ მოსახლეობაზე გადაბრალება იმის, რომ ახალი შემთხვევების რაოდენობა იმატებს, ნამდვილად არასამართლიანია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთხელ ვნახეთ განსაკუთრებით ზაფხულის განმავლობაში, როგორ უგულებელყოფდნენ ამ უსაფრთხოების მომენტს, მაგალითად აი დენდროლოგიური პარკის რიგი ჩემილია არ გავიხსენო, სადაც აბსოლუტურად ყოველგვარი დისტანციის დაცვის გარეშე და ყოველგვარი პირბადის და ასე შემდეგ დაცვის გარეშე მართლა ერთმანეთზე გადადიოდა ხალხი. Logicurea da აქვს ამაზრს არსებობის უფლება რომ მეტი ტესტირების შემთხვევაში მეტი შემთხვევა გამოვლინდება, მაგრამ ნამდვილად არ შეიძლება პანდემიის დაიწყება რეგულაციების უგულებელყოფა და საკუთარი პასუხისმგებლობის ბაზე უარის თქმა საზოგადოების წინაშე განსაკუთრებით. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გადაწყვიტა ჩაეტარებინა გამოკითხვა თბილისის ქუჩებში და მოდით ვნახოთ რა ხდება დღეს თბილისში. Interesant, randenet, chirat, svet, Randina Chaitov, candidatul Kitabuleba, coronavirusul șemde, gusaptovis, nu am văzut asta, asta n-a fost șemde. Nu s-a ieșit, dar nu ce razna coronavirus. Ისე გადა და არის პირბადე და არ არის შესაძლებლობა. ხშირც მარობ, ანუ ისე საათების მიხედვით ვერ ვიცავ ესე როგორც არის რეკომენდირებული. რამდენად იცავთ უსაფრთხოების ნორმებს? პირბადე რომ არ გიკეთია? რა ვარ მიკეთია ბებო, აგერ დავდივარ ჩემი პირბადეთი, აი, დაწავილე შვილო. ა და ხუმსიცეში ვიგეთე. Icit tu ara ram, pirbade akho arastorat biketiat. Turat biketia, datsvoli una iko, ya sa izakhia, da biketia sa. Ara, pirvelat misvis. Icit tu ara ram, pirbade arastorat biketiat. Ai mi ara. Ma interesat icat tu ara usaptkhoebis normas. Me vitsav, magram zalyan bevri aritsavs, ai zalyan bevri.
Pirdapir eterში დაუბრუნდით ჩვენ სტუმართან ერთად, ჩვენთან დღეს სტუმრათავის თბილისის ინფექციური საავადმყოფოს გენერალური დირექტორი ბატონ თენგიზ ერთვაძე. Მოგესალმებით ბატონ თენგიზ, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენი გადაცემისთვის. Მოგესალმებით. გამარჯობა ბატონ თენგიზ. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ნამდვილად პირველ რიგში შევაფასოთ ჩვენი სიუჟეტი საზოგადოების განწყობა და დამოკიდებულება პანდემიასთან და რეგულაციებთან დაკავშირებით. Რამდენად მნიშვნელოვანია პირბადის სწორად მოხმარება. ხშირად შეინიშნება, მე პირადად მინახავს არაერთი ფაქტი თუნდაც რიგში, როდესაც პირბადე მორგებულია ნიკაპზე, როდესაც პირბადე მორგებულია იდაყზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მანქანის სარკეზეც არის ხოლმე ჩამოკიდებული. Შეუცვლელი რეგულაცია რჩება დღეისთვის, ჩემი აზრით, პირბადის სწორად მოხმარება და ფიზიკური დისტანციის დაცვა. დიახ, ეს ორი ძირითადი რეგულაცია, რომელიც მე თუ გითხავთ, იოლე შესასრულებელია, არ არის ძნელი შესასრულებელი, მაგრამ რატომღაც მაინც ყველა ვერასრულებს. Ძირითადი რეგულაციები სულ რამოდენიმეა. Პირბადის ტარება, რა თქმა უნდა, სწორად ტარება იგულისხმება, სოციალური დისტანცირების დაცვა, ხალხმრავალი შეკრებებისგან თავის შეკავება და ხელების ჰიგიენა და სანიტარიზერების გამოყენება. Აი ეს არის სულ ძირითადი რეგულაციები, რაც გაწერილია სახელმწიფო ვერტიკალის მიერ და მიმაჩნია რომ ისიც არ არის ეს ძნელად შესასრულებელი. Ამიტომ თითოეული აი ასეთი გადაცემა როგორიც თქვენია, რომელსაც ბევრი ხალხი უყურებს, ჩვენ ყველა შემთხვევა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ თხოვოთ მოსახლეობას ეს მინიმალური რეგულაციები დაიცვან. Იცით რა, საფრთხე პრინციპში უხილავი ამ ვირუს ადამიანი ვერ ხედავს და ალბათ აქედან გამომდინარეა რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ ცოტა მოვადუნეთ ყურადღება და ნამდვილად არ ღირს ამის გაკეთება პირბადე აუცილებლად უნდა ვიხმაროთ და რა თქმა უნდა ყველა ის რეკომენდაცია იგივე ხელის დამუშავება ხშირი დაბანა და ასე შემდეგ დისტანციის დაცვა და ასე შემდეგ ეს ვირუსი არც ადამიანის პირიქით ბოლო პერიოდი გვაჩვენებს იმას რომ უფრო და უფრო მეტი ახალი დადასტურებული შემთხვევა გვაქვს. აი ამასთან დაკავშირებით გვაინტერესებს რასთან გვაქვს საქმე რეალურად საზოგადოებაში მატულობს ინფიცირებული ადამიანების რიცხვი თუ უბრალოდ უფრო მეტ ტესტს ვატარებ და შესაბამისად გამოვლენაც მეტი გვაქვს. Არა. მეტ ტესტს ვატარებთ. გუშინ ჩატარდა რეკორდული რაოდენობა ტესტების 11000 PCR ტესტი. Სულ ქვეყანაში მილიონ მოსახლეზე ტარდება 100 თუ 120000 ტესტი არის ჩატარებული. Ამ მაჩვენებლით ჩვენ ევროპის მოწინავე ქვეყნების რიცხვში ვართ. Რამდენადაც ვიცი უსრებთ ჰოლანდიას და ნიდერლანდებს და სულ ოდნავ ჩამორჩებით შვედეთს. Მაგრამ ეს არ იყო მიზეზი ბოლო დღეებში რაოდენობის გაზდის. რაოდენობის გაზდა რეალურია. რეალურად ბოლო დღეებში დიაგნოსტიკურებულმა შემთხვევებმა მოიმატა და ამას აქვს თავისი ახსნა. საქართველომ ასე ითვლება მთელი მსოფლიო ასე თვლის რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო წარმატებულად გაუმკლავდა ყოველ შემთხვევაში ევროპის და ამერიკის ქვეყნებიდან COVID პანდემიას, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ საქართველო მოახერხებდა თლად შრავლად გამოსვლას აი ამ პროცესიდან. ეს მსოფლიო პროცესია და რაღაცა ფორმით, რაღაცა მასშტაბით და რაოდენობით რომ საქართველოს დაზარალდებოდა, ამაზე ორი აზრი არისო, მაგრამ ის რაც საქართველო აქამდე გააკეთა უკვე ძალიან ღირებულია 8 თვე მოვიგეთ. 8 თვე საქართველოში იყო მინიმალური რაოდენობა შემთხვევების და ზოგი ამბობს რომ ისეთ იწუნებს ამას არისო ეს საჭირო, ესე იგი მე ხომ მაინც დადგება რაღაცა დროს ისეთი მომენტი, როდესაც მოიბატებს შემთხვევების რიცხვი. ერთი არავინ არ იცის დადგება თუ არა ესეთი მომენტი. ეხლა ლაპარაკი იმ მომატებაზე რომელიც გუშინ და დღეს იყო, ეს არ არის ძალიან საგანგაშო, იმიტომ რომ გაცილებით ნაკლებია ვიდრე ევროპის და ამერიკის სხვა ქვეყნებში. მაგრამ რომც მოიმატოს, წარმოიდგინეთ, 8 თვის მოგება. რამხელა დაზოგვა იყო იგივე ეკონომიკის, იგივე უსაფრთხოების მოსახლეობისთვის. ბოლოს და ბოლოს ადრე თუ გვიან
და იმედიაც წლის ბოლოს ხომ გვექნება ვაქცინა ან ეფექტური მედიკამენტი. ბატონთენგის ბოდიშ გიქით გაცხადეთ. აი ვაქცინა რო გვექნება ჩვენ ხომ მას გაცილებით ნაკლები დანაკარგით შევხვდებით. ვიდრე ვაქცინა გვექნება ჩვენ ვცხოვრობთ პანდემიურ რეჟიმში და პანდემიის გამომწვევი რესპირატორული ხასიათის არის და შესაბამისად აქედან შრალად გამოსვლის ილუზია ჩემი აზრით არავის არ უნდა ქონოდა და არც დასაწყისში და არც ახლა. უბრალოდ თუ კითხვა ჩნდება შემდეგი რა ახსნა აქვს იმას, როდესაც ჩვენ გაზაფხულზე ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის რეჟიმში ვატარებით ცირე რაოდენობის ტესტირება და იმ დროს ამაზე კითხვის გაჩენა რაღაცა ტაბუირებული ნაწილი აღმოჩნდა თითქოს როგორ ბედავდა ვიღაც ამაზე კითხვის დასმას და დღეს ვამბობთ რომ ჩვენ ვატარებთ მეტ ტესტირებას. რატომ არ ვატარებდით გაზაფხულის ლოკდაუნის დროს იგივე რაოდენობით ტესტირებას? რატომ ვატარებთ დღეს იგივე რაოდენობით ტესტირებას და ასიმპტომურ პაციენტებში ვეძებთ ჩვენ რაოდენობას დღეს თუ მხოლოდ სიმპტომურებში? არა, რაც თქვენ ბრძანეთ ყოველთვის იყო დეკლარირებული შესაბამის სამსახურების მიერ, რომ ტესტირების რიცხვის გაზრდა ეს კარგია და ეს მიზანია ქვეყნის და რომ ნაკლებს ვატარებდით, ეს არისო გაკეთებული განზრა ხან შეგდებით. უბრალოდ მაშინ მეტი საშუალება არისო. მსოფლიო ბაზარზე იყო ტესტ სისტემების ნაკლებობა, განსაკუთრებით ხარისხიანი ტესტ სისტემების ნაკლებობა და იყო უამრავი ლოჯისტიკური პრობლემა, რომლის მოგვარებაც საც დრო უნდა. იცით, საქართველო არ იყო მარტო ასეთ დღეში, ყველა ვთქვათ, ქვეყნების უმრავლესობა ასეთ დღეში იყო. ეხლა დღეს მოხერხდა ტესტირების რაოდენობის გაზრდა, მომავალში კიდე უფრო ფართედ იგეგმება ტესტირების გაზრდა. ეს ჩვეულებრივია, თავიდან არც ერთ ქვეყანას არ ქონდა იმის რესურსი, რომ თავიდანვე დაეწყო ასეთი რაოდენობის ტესტირება. შეიძლება ერთი-ორი ძალიან მდიდარი ქვეყნის გარდა, რომლებიც თვითონ აწარმოებენ ამ ტესტ სისტემებს. დიახ, რაც შეეხება სადვეძებთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ტესტირება მართალია თავიდან არ იყო ისეთი ფართე და მრავალრიცხოვანი, როგორც ახლა და როგორც შესაძლოა სასურველი იყო. მაგრამ ძალიან დიდი პლუსი იყო ის, რომ ეს ტესტირება ტარდებოდა მიზნობრივ ჯგუფებში და როგორც პრაქტიკა მოჩვენა, სწორ მიზნობრივ ჯგუფებში. ანუ გაკეთებული იყო ჩამონათვალი იმისა, რომ აი ეს შეზღუდული რაოდენობის ტესტირება ჩატარებული იყო იმ პირებში, ვისაც ის ყველაზე მეტად ჭირდება და სადაც ინფექციის გამოვლენის ალბათობა ყველაზე მეტია. ეს იყო ჯანდაცვის მუშაკები, კონტაქტში მყოფი პირები, ავატყოფებთან, უცხოეთში მოგზაურები, უცხოეთიდან ჩაბოსული ადამიანების მიმღები პირები, სასწრაფო დახმარების სამსახურის ავტობუსის მძღოლები და უამრავი სხვა, სადაც მეტი იყო შანსი ამ ინფექციის გამოვლენის და დღესაც ესეა. არის ესეთი პრიორიტეტული უპირატესი ჯგუფები, ოღონდ სამ ჯგუფების ჩამონათვალი სულ უფრო და უფრო ფართოვდება. რაც შეეხება უსიმპტომოებში ვეძებთ თუ სიმპტომიანებში, ორივეში ვეძებთ, უბრალოდ სიმპტომიანებში სავალდებულოდ ვეძებთ, ესე იგი, ანუ ვისაც აქვს მწვავე რესპირაციული ინფექციის სულ მცირე გამოვლინება, იქნება ეს ტემპერატურის მომატება თუ ხველა ან სხვა რამე, მას აუცილებლად ვიკვლევთ მანდატორულად. ხოლო ვინც უსიმპტომოა, მათ ვიკვლევთ შეძლების და მიხედვით და თვითონ ამ პიროვნებების სურვილის და მიხედვით. მაგალითად, ახლა გამოცხადებულია, აი ვინც იმოგზაურა აჭარაში, აქვს ვთქვათ აჭარაში მოგზაურობის ისტორია, მათი სურვილის შემთხვევაში ეს სავალდებულო არ არის, შეუძლია მიმართოს ნებისმიერ ცენს, როგორც თვითონ აჭარაში ბულვარშია გახსნილი და დადგმული თქვათ ეს ლაბორატორიები, ასევე იგივე მოხდა ახლა ქუთაისში, თბილისში, პრაქტიკულად ყველა COVID კლინიკაში ხდება უფასო გამოკვლევა და მათ შეუძლიათ მიმართონ. მაშასადამე შევთანხმდეთ, იქ სადაც დაავადების რისკი და ალბათობა მეტია, მათ მანდატორულად ვიკვლევთ, ხოლო იქ სადაც რისკი ნაკლებია, მათ ვიკვლევთ შესაძლებლობის და თვითონ ადამიანის. რომ დავაზუსტოთ, აჭარაში მოგზაურობის ისტორია ამ ბოლო პერიოდში საკმარისი მიზეზია კვლევისთვის პაციენტის სურვილიდან, უბრალოდ ადამიანის სურვილიდან გამომდინარე. საკმარისია, მაგრამ არაიმდენად რომ ის სავალდებულო. სავალდებულო არა, მხოლოდ სურვილი. ბატონთენგის, თქვენ ბრძანეთ, რომ ჩვენ მოვიგეთ 8 თვე.
Rastan și dar istuism o ugetes ruatui, anu rada alaga, jandacui sistema, am ruatui zganmolobași. Da, ima ta sacole bisrao de nobași, ei cola protocoli, ei cola sam curnalo mitgomebi, vaccine standa ca și robit gokstuara, ai misia hle. Magali istuism zaoba, ima standa ca și robit, ei rgera dihiltatmanim condes clinica și romim sa ehla covid free, ce mi s-a luat popo, șesc idua muzieba, pasidan gamul dinere, tu rau dinamidan gamul dinere, problemuri ada. Achtorulul ăsta, dacă aș fi reușit să haris clientan, tu haris hostan, hamasul, iuhobit, ismis, iuhobit și radrom, tu cozi de pizzi turia. Rada la gdam rot, izgan malu, baš i logistică. Sadar tu pro. Modi ce hlave getuit. Pirveli, ca să pasuc, imkit cu asromelis, tavar e dar, romelis ușvalot ce sakmianu ăsta, dar dacă aș fi reușit. E sari, clinicului, martua, pacient, bis, da, ședegebi. Modi ce tapdet, rom. Es peroc vela ze cargat și coda la gemulit a vidat lui. Razeți pentru elepsis facti, rom, Sakartvelos, haus, ert milion musahleze, Europa sa da America și ert milion musahleze, vela ze naclebi gardațului, su huti gardațului, ert milion musahleze. Rați aș fi de ger naclebia, vidre bagalitatea America și ert mustatem și, da, ateul ger, da, aseul ger naclebia, vidre practicul atcuela, galvitarebul. Განვითარებად ქვეყნებში, ჩვენნაირში, და ასე განსაჯეთ იმ ქვეყნებზე უკეთესი მაჩვენებელიც კი არა, რომლებიც შემჩნეული არიან მანიპულირებაში და ვთქვათ არასტორი, ვთქვათ სტატისტიკის წარმოდგენაში. იმათაც კი ჯობდეს საქართველოს. ასე რომ სამკურნალო პროტოკოლები, პროცესები ჩვენ თავიდანვე დალაგებული ქონდათ, თუმცა იმის დამიხედვით სოფლიოში როგორ გროვდებოდა გამოცდილება და ცოდნა ამ დაავადების შესახებ, მუდმივად ხდებოდა ამისი დახვეწა, მუშაობს ანალიტიკური ჯგუფი ჩვენ სისტემაში, რომელიც მუდმივად აანალიზებს სოფლიოში ნებისმიერ სიახლეებს და მიღწევებს, არჩევს მათგან საუკეთესოს, ეს არ არის იოლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლე იდება და ზოგჯერ დაიბნევი ადამიანი, რომელია კარგი და რომელი არ არის კარგი. და ყველაზე სარწმუნო და დამაიმედებელ სიახლეებს დავყოლებდი ნერგავთ ჩვენთან. ასე რომ ეს საკითხი არ ექვემდებარება რაიმე ვთქვათ ეჭვის ქვეშ დაყენებას, ამაზე შედეგი ლაპარაკობს. Მთავარი შედეგი, მსოფლიოში მთავარი სტატისტიკური შედეგი გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობა ერთ მილიონზე საქართველოს აქვს შეუდარებლად ნაკლები ვიდრე სხვა. ყველაფერი დანარჩენი რაც ვხვებზადეთ, ძალიან პრობლემატურია, ძალიან საჭირო მოროტოა და სერიოზულია. საწოლების ფონდზე როგორ იყო? საწოლების ფონდი არ დამატებულა დღემდე, ესე იგი რამე თუ არ იყო ამის საჭიროება, იყო ძალიან მცირე რაოდენობა იბიცილების და რა საწოლების ფონდიც იყო, ის სანახევროდ იყო მხოლოდ დატვირთული და არც დღეს არის ჯერ გადატვირთული. Მაგრამ როგორც კი დაიწყო შემთხვევების მატება, ეხლა როგორ იყო, იცით, სარეზერვო გეგმები ჰქონდა ჯანდაცვის სამინისტროს და მთავრობას. ანუ არ იყო გამოთავისუფლებული წინასწარ საწოლები, არამედ იყო მომზადება, გაფრთხილება, მობილიზებული იყო კლინიკები თუ საჭიროების შემთხვევაში. აი რომ წარმოვიდგინოთ საომარი სიტუაცია, რომ თქვათ რაღაც საომარი ოპერაციები დაიწყო და მაშინვე უნდა იყოს მზად ჰოსპიტლები დაჭრილების მისაღებად. აი ეს სიტუაციაა და ჩვენ გუში ვიყავით სწორედ პრემიერთან და ეს არ არის უშუალოდ ჩემი კომპეტენციის სფერო, მაგრამ იქ ჯანდაცვის სამინისტრომ და მთავრობამ უპატაკეს ასე ვთქვათ ხალხს, რომ 3000 საწოლია პოტენციურად მობილიზებული. ანუ ორი დღე ჭირდება იმას, რომ 3000 საწოლი გამოთავისუფლდეს კოვიდისთვის. რაც შეეხება აღჭურვილობას და ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს, გეთანხმებით, ეს საკითხი არ არის ბოლომდე მოგვარებული, მაგრამ აქაც პროგრესი არის. ყოველ შემთხვევაში უკეთარი ვიდრე პირველ დღეებში იყო. ამას ყველა ხედავს და ლათიდიალურად არ არის და იდეალურად ვერ იქნება სამწუხაროდ ვერაფერი ამ პირობებში. ბატონო თქვენ ისე თქვენ ახსენეთ ახლა გეგმა. რა შეიძლება დაგჭირდეს? ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მტკივნეული საკითხი, რომელიც მოსახლეობას აწუხებს და ძალიან ხშირად გვეკითხებიან Facebook-ზეც წერენ, ყველაზე უფრო მეტად ლოკდაუნის და ამ საყოველთაო каранტინის ხელახლა შემოღების ეშინია მოსახლეობას, მე მგონი ვიდრე თვითონ დაავადების. რა როგორ ფიქრობთ, რამდენად არის იმის აუცილებლობა, შეიძლება დადგეს თუ არა დღის ეს რიგში, რომ ისევ გამოცხადდეს ლოკდაუნი? ეხლა დათომრაც კითხა წეღა ნაწილობრივ იმას მე თვითონ გავცემ პასუხს, რომ რა მოვიგეთ ამ რა თვის განმავლობაშიო, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა ამ
aprilis lockdown-ისა არის ის რომ ჩვენი ჰოსპიტალური სექტორი დავიცავით იმისგან რომ ერთბაშად არ მისულიყო ძალიან ბევრი ძმები პაციენტი. Ეს გადაწყვეტვისგან და ჩამოშლისგან რაც მოხდა ევროპის ქვეყნებში. ჩემი შეხედულებით როცა ძმები ავატყდება ვერ იღებდნენ. ეხლა გველოდება თუ არა კიდევ ამის რისკი რომ lockdown-ი გამოცხადდეს, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ამ COVID-ის მატებასთან ერთად სეზონური გრიპი შემოა აუცილებლად და უფრო მეტი მძიმე პაციენტი მოყოლება. არის თუ არა ამის რისკი რომ გამოცხადდეს ალბათ დაახლოებით ზამთრის დასაწყისში. ზამთრის დასაწყისისთვის სეზონური გრიპის პიკი, COVID-ის პიკი ჩვენს ქვეყანაში ხო არ გამოიწევს ეს თავის მხრივ კიდე უფრო დიდ დარტყმას სამედიცინო სექტორის და ეს ხო არ მიიყვანს ჩამოშლამდე და რამდენად შეიძლება ესეთი რეკომენდაციის გაცემა რომ სეზონური გრიპისაც რა გახდეს სავალდებულო რისკ ჯგუფების გარეშე. რომ ამისგან მაინც ვიყოთ დასული. მოგახსენებთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხში ეხეთ და გაიჟღერა ძალიან საჭირო წინადადებამ თქვენი სწრაფი. დავიწყებ ბოლოდან, ესე იგი, დიახ, მე მომხრე ვარ იმისი, რომ მე არ ვიცი თლათ მანდატორული შეიძლება თუ არა გახდეს ამას დაავადების კონტროლის ცენტრი და ჯანდაცვის სამინისტრო წვეტენ ალბათ და შეიძლება უკვე გადაწყვეტილიც აქვთ, მაგრამ რომ უნდა გაიზარდოს გრიპის ვაქცინაცია გაფართოვებს, ამაზე ორი აზრი არ არის. რამე თუ კოვიდის ვაქცინა არ არსებობს და რა დაგვრჩა რომ გრიპის შემთხვევები დავიყვანოთ მინიმუმზე. ეს ცალსახად. მეორე, ლოკდაუნს ველოდებით თუ არა, ისიც ეს კოვიდი იმდენად არაპროგნოზირებადი ინფექციაა და მას ფელი სოფლიო აღიარებს. ყველანაირად კლინიკური გამოვლინებიდან ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისითაც, რომ გამორიცხვა არაფრის არ შეიძლება, მაგრამ დღევანდელი მონაცემებით ასეთია ჯანდაცვის და ქვეყნის საკოორდინაციო საბჭოს მოსაზრება და პირადად ჩემი პროგნოზი, როგორც ექსპერტის არის, რომ ლოკდაუნის საჭიროება არ დადგება და არ გამოცხადდება. ხოლო უფრო კიდევ უფრო მნიშვნელოვანი კითხვა რომ როდესაც ამ ორი რესპირაციული ინფექციის დამთხევის პერიოდი დადგება, ხომ არ ჩამოიშლება კლინიკური სექტორი? თეორიულად ეს საფრთხე არსებობს, რამე თუ გრიპის გარეშეც აპრილში, მაისში, ივნისში ჩამოიშალა ევროპის პრაქტიკულად ყველა ქვეყნის კლინიკური სექტორი, რომელთა ჯანდაცვის სისტემა საქართველოსზე გაცილებით უფრო ძლიერია, თუნდაც დიდი ძლიერი და მდიდარი. და მდიდარი და ყველაფერი. ასე რომ თეორიულად ეს შესაძლებლობა არსებობს, მაგრამ აი ამისთვის ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ეს არ მოხდეს და მე ოპტიმისტი ვარ ყოველთვის და განვლილი რვათვე მაძლევს იმის ღირსებას, რომ აქამდე ჩემი ოპტიმიზმი მართლდებოდა. ფიქრობ, რომ არ ჩამოიშლება და ამის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, წინაპირობა იქნება ის, რომ ძალიან წარმატებით ვკურნალობთ ამ კოვიდებს და იმედი მაქვს, რომ ასე გაგრძელდება. ანუ ჩვენ მაყურებელს გაუჩნდება ალბათ კითხვა კონკრეტულად სამედიცინო სექტორი ამ შემთხვევაში და დავირობ დავანებოთ თქვენ ლოჯისტიკას და ჯანდაცვის სამინისტროს, რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ არ ჩამოიშალოს სამედიცინო სექტორი და არ მივიდეთ ლოკდაუნამდე. იმიტომ რომ შიგნითაც არის ინფიცირების შემთხვევები, უკვე არის ასე ვთქვათ ადგილები, სადაც არ ველოდით, მაგრამ ბლინდება ინფიცირების შემთხვევები. ეს სიტყვა ჩამოიშალოს პირდაპირ მნიშვნელობითაც შეგვიძლია ვიხმაროთ, იმიტომ რომ თქვენ კლინიკაში მართლა შეიძლება ჩამოიშალოს რე ისეთი მდგომარეობაა სამწუხაროდ. დიახ. ხო, ეს საბედნიეროდ გამონაკლისია, მაგრამ წარე გამონაკლისია და ვთქვათ, სავსებით მართალი მზადდებით. საბედნიეროდ ამაზე უკვე მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილებები და ზომები და დაჩქარებული ტემპით კეთდება რემონტი და თავარი კლინიკა, ასე ვთქვათ, COVID-ის მიმღებ კლინიკებს შორის და ქვეყანაში ერთადერთი სრულფასოვანი მოქცილებული განყოფილება, იმედი გვაქვს, რომ ორ კვირაში სრული დატვირთვით ამოქმედდება. ეხლა რა იყო შემდეგი კითხვა, რომ ანუ რას ვაკეთებთ სამედიცინო სექტორი, რომ აი ეს რისკი დავიყვანოთ მინიმუმად? დიახ, რას ვაკეთებთ? ესეც უფრო ჯანდაცვის სამინისტროს და ქვეყნის საკოორდინაციო საბჭოს და მთავრობის პრეროგატივაა. მე რაც ვიცი, რას ვაკეთებთ, ეს არის, რომ გაკეთებულია მოკვლევა თუ რა რესურსი აქვს ქვეყანას სახელმწიფო ფლობელობაში მყოფი კლინიკები, რომელიც ერთეულია, თითზე ჩამოსათვლელია. ეს არის ჩვენი კლინიკა, რესპუბლიკური საავადმყოფო ბავშვთა ინფექციური
tuberculozi, da certo tizie ce am osat lui, da naci ricărzua, ic problema ar aris. Ic is sahemtipo structura, da, pirueli vesa ce le-a pistat la ve, is da iți le-am tlia data, ca da iți va covici. Ce ta vor tulă tari, care zo sector tal, sakve, ic ar șeid le-a, se tcuat, imperativul ce are va ar șeid le-a, sa ce lua, rom, mat tviton, mi vid ne-am dat cu amde, care se interese bi gaitualist idon, an, ișini, ai echlaunda dat ca bolico scola si sau leba. Zogiert scola si dai scopi ceti. Meram dat cu cei cuti didi calac si ceti da gadai dom xolot pirul octombrie. Torem slagan itzreba ce ule privat. Da pirul octombrie gada deba. Tu chem de ce gada deba. Nu vitei a suda carali tragedia. Covidi are conda iste dat copila si tu ai bisa catorii si sa pirul octombrie da. Da si itzleba amor cu irasi baton tenis. Or cu irasi si itzleba isrom ai esr. Evis periodi imedi guacu dalagdeba. Și ce mai zgulia ro, ai esr evis periodi dalagdeba. Plus es sazaphulo turistuli sezoni chaivlis da es ert-erti gamsazgveli faktori iqo am lokaluri micro epid afetkebebis. Ai es ori faktori, evis periodi gaivlis da zaphulis, ase vtkvat, mogzaurobis periodi gaivlis da didi imedi guacu rom 1 octombrs stavlis dazgeba upro usaptro ikneba. Ra sheheba vaktsinas eșuează iarăși, dar măcar nu am dat nimic vaccinat, cu așa lia, gadis gamostep, zogi meti, zogi naclebit, armatebit, cam o ecuta samiotri lideri vaccinati, Oxfordis, Universitatea Islamza de Bulid, AstraZeneca, cu așa duri filmat, armuem smas, da, sami americului vaccina, aris, țina stari, sakmot seriozul, imedebirom, slis bolus, s-a vaccinat bim zaticos, președintele Trump a garantat că da, mă rămas politicul el perioada când am îngoniero, și ori noiembrie s-a vaccinat, cu ecde bau. Și n-a rugerit președintele Trump. Mă îngoniero, s-a vaccinat, cu ecde bau. Și n-a rugerit președintele Trump. Mă îngoniero, s-a vaccinat, cu ecde bau. Și n-a rugerit președintele Trump. Mă îngoniero, s-a vaccinat, cu ecde bau. Ert, romeli ragazas daemarta ragaz utsnobi daavadeba. Ragaz mieliti, ese ki ara covidi, su sva ragaza. Mara protokoli moitkhos rom vigatsas, ekha 30000 katsi dar vigatsa ragaz. Unda shechelebuli iqo gasagebi regulatsia. Unda shechelebuli iqo da unda dadgindes es daavadeba dakavshirebulia vaktsinasdan tu araris. Ekha vatsnobes rom uakhloes dghebshi es pleva ganakhleba, gagzildeba da sakartvelo ravdela dats vitsi. Rikshi dgas, tsarmatebulat dgas rikshi, anu ert-erti pirveli kveqana ikneba, romelis am vaktsinas miiqebs. Ძალიან კარგი, ჩვენ ყველას იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე მოხდება. Დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის და აქვე აღნიშნავთ მე და დათო, რომ თქვენ არასდროს უარს არ გვეუბნებით სტუმრობაზე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებული ბრძანდებით, ასე რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და აქვე შეგვპირდით, რომ კიდევ გვესტუმრებით აუცილებლად. ვაქცინას როცა გამოიგონებენ მაშინ. მადლობა თქვენ, ვაქცინას არ დაუცდით, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მანამდე შევხვდებით, თუნდაც აი სასწავლო პროცესი რომ დაიწყება, რამდენად გამართლდა ჩვენი პროგნოზი, შეიძლება ვნახოთ. Es me giftit madlobas, imitom rom dit sakmes aketebt, mimachnia rom tkveni gadatsema da sva mzgavsi gadatsebebits zalyan dit sakmes aketeben. Mosahleobis, zaobis, zatqopis samaghlebashi. Tavit, ekim e psihoterapeut, iată, dreondul gadace mașii, mișe sahep mogi robit. Da, vreau că dați asta numărul, da, mi-a suha. Clinica este echipa. Rota comandată să ați dat sruda, zostat impres noctea, e subedure și am trăva.
dat guian da am tăvara pacientan mușaoba să da mi-ra ca telefon să. Mire caro, așa mă urcie da, să știi că am avut velocitate, să te găvei vărgeșoade. Am măcitară cu cuatit cămis, așa că să știi că am usat altan iho. Mă toi e gonze im dros da pirlvali rats moakharkha tkma telefonis adareso ver miuxti telefons ristvis ezebda da mere mastavla rogor shepsuliqav mis kalendarshi da momedzebna shemdegi ramodenim qvira chatsarilabi vints da rogor tsqavdat ro gaagebine ro ar mavitnot qvelasa zalyan mikharia rom amdeni sheikrebet da imedia tkens molodins gaamakhlebs tkhevandeli shepodra 15 საათის მერე გაკეთდა პირველი ოპერაცია. Ძალიან კრიტიკული პერიოდი ჰქონდა ყოველი დღე, ველოდებოდით რაღაც საშინელებას, მაგრამ რაც მთავარია, ეს ეტაპი გადაიტანა და ძალიან ძლიერი აღმოჩნდა თვითონ დათო. Ამ ეტაპზე საჭიროა სასწრაფო ნეირო რეაბილიტაცია. Თუ დროულად არ მოხდა გადაყვანა, შეიძლება გვიანი იყოს და ვერ დადგეს სასურველი შედეგი, თუნდაც ის რომ სავარძელში დაჯდეს. Თვითონ რადგან ექიმია იცის ეს პროცესები რა როგორ არის, რა სჭირს, როგორ უნდა მართოს საკუთარი სხეული. Სულ მაგას ფიქრობ, რომ აი მუდმივად ასწავლი და სხვა ადამიანებს, რომ საკუთარი გონებით შეუძლებელი არაფერია, შეგიძლია რომ ყველაფერი გააკეთო. Სიმშვიდე სულაც არნიშნავს იმას, რომ არაფერი ვაკეთოთ, არაფერი ვიგრძნოთ. Ეს მომაკვდინებელი მდგომარეობა სიკვდილის ტოლფასია პრაქტიკულად. Chem scoare băși, tîțmis cin. Mocte uzermenzari tragedia. Chem șui nițlis de atratuis bici, așa tu fac cam iprinda. Ești tve, mera vdiodi, chem sahsi, sadat bolus scoare, chem se se sanetat. Perfect, are body SSS, nifteps, vikira, vesfagan sahmianu, vela perita vida ševicini, ai changali, tepsi, vela periga motori, asat smelitski, romeic, zelt horebașim kona, SSS, trosisitski, asem kona, kmic, kopini, semist, aule barmindo, da, pikrobiro sahmi gamerinda. Kansak utremit stresi, om, misi dai costui, teclas, tris, romeic, sindros, mozardi, on, pacti, urat, teclas, kazdili, on, asurat, imit, orom, da, mehmare, da, bolșis, asta și. Mi uști rom, cuci de voda, da, mare, da, holod, tuito, verda, sile, da, problema. Sak mi s-a zis rom, met cuci de voda, da, mare, ma gram, imet abzez, sak utata, zor, cuci de voda, rom, cuci de voda, da, ima gari, gogoar, da, meșel, tauri, ahlat, cote, clas, ușuelo. Am dus cam așa sau tăria de mieni, dato antrulat. Mi tot obi rogor te zic etil șobil, arga de mien sta profesional psiholog. Am miuetit, mi da tecla. Am miuhti rom dato ce mi tine la pară că boda tecla scaunita. Ți mi zice bilat tecla susi organ cu tine nici n-am dulesi o centus. Dau tco tecla să nu tecla scaunit mi tine așa rom. Ჩვენ სინამდვილეში როგორ დავტირით ჩვენს იმედებს და ჩვენს რწმენა წარმოდგენების დაკარგვას უფრო ვდარდობთ სინამდვილეში და ძალიან ეგოისტური რამეა ეს ადამიანის გლოვა ძირფასი დანაკარგის მიმართაც იმიტომ რომ კი რა თქმა უნდა შეგვტკივა გული და გულის ამოგლეჯვა მაგრამ ჩვენს გულის სიღრმეში ჩვენს იმედებსაც მიუტილით ამ ერთმა ვიზიტმა ეს საოცრად შეცვალა ჩემი კევინის გააზრება, დამოკიდებულება. Დავითისაგან წამოსული პირდაპირ სახლში ავედი, აი პირდაპირ ეგრევე სახლში ავედი, კარგად ვიტირე, SSS ნივთებიც მოვაგროვე და მივხვდი რომ აქ უნდა მეცხოვრად. Მომცა უზარმაზარი რწმენა, აი უზარმაზარი. ხმაში გესმით სიმშვიდე, ხო? Საკუთარ ხმაში ისმენ სიმშვიდეს. Gardam te hiedapi mohtina, datam ce-mi schorebaze, doar
ძალიან დიდი ზეგავლენა იქონია ჩემს აზროვნებაზე. ვერ სიფხიზლე განაპირობებს იმას, რომ მივხვდეთ, საით ღირს მიყოლა და სად რა მიმართულებით გამოვიწყოთ ცურვა და რავაკეთოთ. მე ძალიან მიჭირს მასზე საუბარი და მაშინ, როდესაც მისი პაციენტი ვიყავი და პირველად აქ მოვედი, არაზროს არ მეგონა, რომ აქ დაუჯდებოდი და გთხოვდით, რომ დათოს დაეხმარეთ თქო, იმიტომ რომ ის იყო ადამიანი, რომელმაც მე ცხოვრება ახლიდან დამაწყებინა და თუ ახლა მე შემიძლია, რომ თქვენ გესაუბროთ, ეს მისი დამსახურება. აი, აქ რაღაცა მუღამს დაუჭერთ. ალბოსაუღებ, როგორ ვაკეთოთ ჩვენი საკეთებელი, ჩვენთვის საჭირო სასარგებლოსკენ როგორ მომართოთ ყურადღება და აი ამას გამოვიყენებთ უკვე რეალობაში. გამოჯანმრთელება მიდაუსურო ჩვენს კოლეგას, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა, მას კიდევ სჭირდება მნიშვნელოვანი სარეაბილიტაციო პერიოდი, რომელიც მოგეხსენებათ საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და თუ კი ვინმეს გაქვთ სურვილი, რომ დავითს დაეხმაროთ, დაუდგეთ გვერდით, ეკრანზე ხედავთ ანგარიშის ნომერს და შესაძლებლობის ფარგლებში დაეხმაროთ დავითს, რომ ის დროულად დაუბრუნდეს თავის ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას, რომელიც ადამიანებს კიდევ ასე სჭირდებათ. ასევე ამ ანგარიშის ნომრებს ნახავთ Facebook-ზე, ჩვენს გვერდზე და მიადევნეთ თვალი და დავითს უსურვოთ ჩვენი გადაცემის სახელით გამოჯანმრთელება. ეხლა კი გავაგრძელოთ არანაკლებ მნიშვნელოვანი თემი. ზაფხულის პერიოდში მოხდა მნიშვნელოვანი სიახლე, როდესაც ჯანდაცვის სამინისტრო, განათლების სამინისტროსთან ერთად მუშაობდა ახალ მოდელზე, ახალ რეგულაციაზე, თუ როგორ უნდა დაწყებულიყო სასწავლო პროცესი, როგორ უნდა განახლებულიყო, რა წესები უნდა ყოფილიყო დაცული, მაგრამ ამის ნაცვლად ჩვენ ნახეთ, რომ ქვეყნის ხუთ დიდ ქალაქში გადაიდო 1 ოქტომბრამდე სასწავლო წლის და პროცესის დაწყება კლასში. ეს ქალაქებია თბილისი, ქუთაისი, რუსთავი, გორი, ზუგდიდი და ბათუმი თავისთავად და აქედან გამომდინარე ფოთიც შეუერთდა ზოგადად დასავლეთ საქართველოს დიდი ნაწილი იმას, რომ სწავლა უნდა დაიწყოს 1 ოქტომბერს. სწავლა სინამდვილეში 15 ოქტომბერს დაიწყება ყველა საჯარო და კერძო სკოლაში, თუმცა ონლაინ რეჟიმში. ონლაინ რეჟიმში საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან გვაწუხებს მე და დათოს ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენი შვილების სკოლის მასწავლებლები არიან, ჩვენ თვითონ ქირურგიის კურსის მასწავლებლები ვართ, არა დათომას. როგორ უნდა ისწავლონ ჩვენმა შვილებმა ონლაინან, ჩვენ როგორ უნდა ვასწავლოთ ქირურგია ამ რეჟიმში, რაღაც გარკვეული კითხვის ნიშნები გვაქვს. ორი რაღაც ვერ წარმომიდგენია, ქირურგიის სწავლა ონლაინ რეჟიმში და პირველ კლასელი ბავშვი პირველ გაკვეთილზე დისტანციურად თუ ონლაინში, მართლა ვერ წარმოვიდგენია, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი დაიწყოს. აი, ია ზუმში ცოტა ძნელი წარმოსადგენია. მოდით ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ ის რეგულაციები, რომლის მიხედვითაც სასწავლო წეს პროცესი უნდა დაწყებულიყო საკლასო ოთახში, რა წესები უნდა ყოფილიყო დაცული, რისთვის უნდა ყოფილიყო სკოლები მზად, როგორც ვიცი, დიდი ნაწილი ამისთვის მზად იყო და რა წესები იქნება დასაცავი 1 ოქტომბრიდან, თუ რა თქმა უნდა აღდგა სწავლის პროცესი. თუმცა ბატონ თენგიზის პროგნოზით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო ამასთან დაკავშირებით, რომ ეს წევები, ასე ვთქვათ, პროგნოზირებადი გახდება. პანდემია არ სადარწავა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას, მაგრამ პროგნოზირება რაღაცის შესაძლებელი. იმედია 1 ოქტომბერს მაინც დაიწყება სწავლა და ვნახოთ რა რეგულაციები არსებობს სკოლებისთვის. აუცილებელია მოსწავლეებს შორის 1-მეტრიანი დისტანციის დაცვა. მოსწავლეების გარდა შენობაში შემსვლელი ყველა პირისთვის სავალდებულოა პირბადის დარება. ნებისმიერი პირი დეზობარიერის გავლით თერმოსკრინინგის და ხელის დეზინფიცირების შემდეგ შეძლებს შენობაში შესვლას. სავალდებულოა სველი წერტილების სანიტარული დამუშავება ყოველი დასვენების შემდეგ. აუცილებელია ცვლებს შორის 9-საათიანი შესვენება საკლასო ოთახებისა და სკოლის საერთო სარგებლობის ფართების სანიტარული დასუფთავება და განიალება. ასევე სავალდებულოა სიცხიანი და რესპირატორული სიმპტომების მქონე მოსწავლეებისთვის დროებითი საიზოლაციო ოთახის გამოყოფა, ვიდრე მშობელი ან კანონიერი წარმომადგენელი არ ეზრუნებს ბავშვის სკოლიდან დროულად გაყვანაზე. აუცილებელია ოთახების განეობა გაკვეთილებს შორის, ასევე ხშირად შესახების ზედაპირების სანიტარული დამუშავება. სკოლის საერთო სარგებლობის სივრცეებში ყოფნისა და გადაადგილებისას ყველა პირს გარდა მოსწავლეებისა უნდა ეკეთოს პირბადე, მათ შორის დასვენებებს შორის. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ნაწილი გველოდება გადაცემის. ჩვენ ყავს ორი მნიშვნელოვანი სტუმარი გადაცემის გასაგრძელებლად, ინფექციონისტი ქალბატონი მაია ბუწაშვილი და განათლების ექსპერტი ბატონი რეზო აფხაზავა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ქალბატონ მაია, პირველი კითხვა მაქვს თქვენთან, როგორც ინფექციონისტი. რა იყო ამ რეგულაციების შემუშავების პროცესში ის, რაც გაითვალა ან ვერ გაითვალა?
და რამ გამოიწვია ის რომ 15 სექტემბრის ნაცვლად გადაწყდა რომ სწავლა იწყება 1 ოქტომბერს და იგივე კითხვა რაც ბატონ თენგიზთან დავსვი რა შეიცვლება ამ ორი კვირის განმავლობაში ალბათ არაფერი მოკლედ რომ ვთქვათ რეალურად სკოლების არ გახსნას მომხრეებიც ყავს და მოწინააღმდეგეებიც მომხრეების აზრი თქვენ მოისმინეთ თუმცა შეგვიძლია ვთქვათ რომ სკოლები ესე კონტექსტთან ამოვარდნილი ცოტა უცნაური იყო იმ ხრივ რომ ჩვენ ან ისე ვრუნდებით ლოკდაუნის რეჟიმში და სკოლები ამის ნაწილი იქნებოდა ან ცალკე თითქოს სკოლები ცოტა გაუგებარია რატომ აი ეს და მაინც სკოლები მაშინ როცა ჯერ კიდევ ყველაფერი სხვა მუშაობს ისე ძველებურ რეჟიმში ანუ გახსნილია და ბავშვები გასაგებია რომ ბავშვები ვირუსის გადამტანები არიან და ამ კონტექსტში საფრთხეა, მაგრამ თვითონ ბავშვები რისკის ჯგუფი საერთოდაც არ არის. დიახ. ამიტომ მაინც და მაინც მარტო სკოლებზე ისე ვთქვათ ფაქტიურად ეს ჩაკეტვის გადაწყვეტილება ცოტა მართლაც უცნაურია, მით უმეტეს ორი კვირა ჩვენ ვქონდა მთელი ზაფხული მოსამზადებლად, თუ ვთქვათ არგუმენტი ეს არის რომ ჯერ მაინც მომზადებულები არ არიან სკოლები, თუმცა მეორე არგუმენტიც მოვისმინეთ რომ საფხულის თქვათ შედეგების კიდევ ერთხელ თქვათ ყველა ინკუბაციური პერიოდი გაივლის, მაგრამ სამწუხაროდ ეს არარეალისტურია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ გეომეტრიული პროგრესით ზრდად ციფრებს და ჩვენ ან ამ სტატისტიკას ვეგუებით და ვაგრძელებთ ჩვეულ რეჟიმში ცხოვრებას, ან ეს ორკვირიანი გადავადება აბსოლუტურად არ ფასს. თქვენი აზრით როგორ უნდა მოიქცეთ, როგორც ინფექციონისტი კითხებით, უნდა გავაგრძელოთ ბავშვების სკოლაში სიარულით ცხოვრება თუ უნდა დავტოვოთ ბავშვები ონლაინ რეჟიმში? მე ამ კითხვას უფრო ფართო ვთქვათ ვარიანტში დავსვამდი, ანუ საერთოდ ვაგრძელებთ ჩვეულ რეჟიმში თუ გადავდივართ ლოკდაუნზე. სკოლები რაღაცნაირად ესე როგორც წამთქვი კონტექსტთან ამოვარდნილად მე ვერ განვიხილავ. Da, ზოგადად ჩემი აზრია რომ ლოკდაუნში არ უნდა გადავიდეთ ის. გასაგებია. თქვენთან მაქვს შემდეგი კითხვა ბატონო. Რატომ განათლების სისტემა? Აი, ავტომაიას აზრი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად მისაღებია ჩემთვის და იგივე კითხვა გვაქვს საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს. როდესაც მუშაობს ჩვეულებრივად რესტორანი, მუშაობს შენებლობა, მუშაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ ვინმეს კი არ ვერჩი მე ამით, ყველამ უნდა იმუშაოს ჩემი აზრით ესეთია, მაგრამ რატომ განათლების სისტემა? ხო, არ ვიცი, უცნაურია რატო განათლების სისტემა, მეც უერთდები აი ამ რაღაცა კითხვებს, იმიტომ რომ ეს კითხვა ალბათ უნდა ვინც მიიღო ეს გადაწყვეტილება მას უნდა დაუსვათ, იმიტომ რომ ზოგადად განათლების სისტემა ჩვენთან რაღაცნაირად ცოტა ისე ზედაპირული. ჩვენ ვცდილობდით ამ კითხვის დასვას შესაბამისად ზედაპირულად უყურებდი ხოლმე და მე მინდა რომ ცალსახად აღვნიშნო რომ გასაგები არის ამ მდგომარეობაში ვიყოფებით და არ არის ეს სახუმარო სიტუაცია და არ შეიძლებოდა თუნდაც იმ ზაფხულის პერიოდში ასე მოდუნება, მაგრამ ის დამოკიდებულება რომ განათლების სისტემის შეფერხებით რაღაცა ნაკლები ზიანია და რა მოხდა მერე და აგერ ოქტომბერში ისედაც ადრესს გაწყებულა სწავლა და ეს ბავშვები ისედაც რა სწავლობენ და ასეთი დამოკიდებულება არის ძალიან ძალიან არასწორი, იმიტომ რომ ზიანის თვალსაზრისით COVID ინფექცია შეიძლება რომ ქონდეს ზიანი, არის რისკი რომ დაგემართოს, მე არის რისკი რომ ჯვარი წერია და თუ დამთავრდეს, მაგრამ ეს რისკები დაბალია და ის რომ განათლების სისტემის პარალიზებით რა საფრთხეების დადგება და რა ზარალიც ადგება და რა სიკეთეებსაც უზრუნავთ ამ ადამიანებს, მოსწავლეებს, ხო? ეს ხო ფაქტობრივად ხელისგულზე არის, არა? ანუ აქ ის არის რომ შანსი იმისი რომ მოდი ახლა არ ვისწავლი და ანუ ყველაფერი კარგად იქნება, მაინც და მაინც მაღალი არ არის. ანუ არჩევნის დახლობით გება ეს ხო ავტომაია. მოდი არ ვისწავლოთ, ან განათლების რაღაცა დონეზე და ეტაპზე ვთქვა თუ არის, ოღონდ ვიყოთ ჯანმრთელები. ეს ლოგიკა მაინც დევს სადმე? ხო, ეს ცოტა დასმული საკითხია. ისე ონლაინ სწავლება ფლათ არ სწავლა არა, მაგრამ ბევრიც არაფერი უკლია ხა მეც. პირველ კლასელისთვის ჩემი აზრით ონლაინ სწავლება არ სწავლაა. ხო, დიახ. რა არსებობს სიტუაცია, ხა გასაგებია რომ ასარჩევა ზოგჯერ არ აქვს, აქ მე მაგალითად აპრილის მოვლენებზე ვლაპარაკობთ, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად ზოგადად შეზღუდვების და სიმკაცრის წინააღმდეგი ვარ, საერთოდ ყველა საკითხში და უფრო ლიბერალური შეხედულებები მაქვს ზოგადად ცხოვრებაზე, მიმაჩნია რომ ეს მაინც სწორი ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ გარკვეულწილად რაღაცა დრო მოვიგეთ და ნუ ამაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ. არა, თან მომზადებლები შევხვდით, მაშინ შევხვდით ძალიან მომზადებლები. ხო, ქონდა ეხა დრო იმისთვის რომ მომზადებულიყავით და ემზადებოდეთ სკოლები. მაშინ გამოსავალი სხვა არ იყო, ამიტომ იზოლებული ვიყავით გადასული ყავით ამ ონლაინ სწავლებაზე, რომელიც ხარისხით რა თქმა უნდა ხა მე ნამდვილად არ ვარ განათლების ექსპერტი, მაგრამ
მასშტაბებელი ვარ და უყურებდი ჩემი შვილები როგორ მეცადინეობდნენ და როგორ სწავლობდნენ, რა თქმა უნდა, ხარისხი არის ძალიან დაბალი. ინთუ მეტეს ჩემი აზრით დაბალ კლასებში, სადაც ძალიან ადვილად შეუძლია გამოძრე სიტუაციიდან. ხარისხთან მექნება ეს კითხვა, იქნება აი რაღაცა ფორმით ვიპოვოთ პასუხი იმაზე, რომ ზაფხულის განმავლობაში დასვენების დროს, როდესაც მზადდებოდა რეგულაციები და როდესაც ჩართული იყო ალბათ ჯანდაც ექსპერტები, განათლების ექსპერტებთან ერთად. რამდენად სწორად მუშავდებოდა რეკომენდაციები სამედიცინო კუთხით და რამდენად შეესაბამება ეს წყობა, რაც ახლა ჩვენ ნახეთ, რომ უსაფრთხოა სასწავლო პროცესისთვის და სწორი რეკომენდაციები გასცა ჯანდაცვის მიმართულებამ. პირველ რიგში მინდა პირბადეებით დავიწყო და ამას ვეთანხმები, მე პირადად, რომ პირბადეები აუცილებელი არ არის სკოლებში, იმიტომ რომ იდეალურად პირბადის გამოყენება სკოლებში წარმოუდგენლად მიჩვენება, დიახ, პირბადე იქნებოდა მიკრობების წყარო მათთვის, იმიტომ რომ დააბინძურებდნენ აუცილებლად. ბავშვები იოფლებიან, დასულდებოდა პირბადე, სუნთქვის გაძნელებას გამოიწვევდა და მასწავლებლები ამას ვერ დაარეგულირებდნენ, ამიტომ ეს გადაწყვეტილება იყო სწორი. უმაღლეს სასწავლებლებში უფრო ზრდასრული ადამიანები არიან და იქ ამას მოახერხებენ და ესეც სწორია, რომ იქ პირბადეები არის აუცილებელი. დანარჩენი რეგულაციები, ცოტა რაც აკლდა ამ ყველაფერს იყო სკოლების სპეციფიკის გათვალისწინება, იმიტომ რომ ალბათ რთულია ხა ცალკე სხვადასხვა ალგორითმის შექმნა, მაგრამ ჩვენთან სკოლები იმდენად განსხვავდება ერთმანეთისგან თავიანთი მოწყობით, ზომით, რომ ერთი ზოგადი დოკუმენტი, ერთი გაიდლაინი ვერაფრით ვერ მოერგება ყველას. ყველას სივრცეში ვერ მოაქცევს. შეუძლებელია, იმიტომ რომ გვაქვს სოფლის სკოლები, სადაც შეიძლება ხუთი ბავშვი სწავლობს და იქ საერთოდ ყოველგვარი დისტანცირება ყველაფერი არის ძალიან ადვილი. Da, guac scolebi, sa jaro scolebi, sa da, ormut si bau șuista u lobsta, ic, șeu dlebeli, da. Unda, ce odsta, scraze, ico, ce am opanili, mă stau, uite, rau de noi. Guac scolebi, sa da, jergi, da, sam cuharot, canalizația, rarista, helis, da, da, gaștroba, ze ze zmetia la paraki, da, guac scherto scolebi, sa da, ce este, sa kita, mă gora. Uite, ani sistem, mit, mit, goma, șeu dlebeli, șeu dlebeli, da, sa kita, biat, gozo. Ca sa gebiar, se zalier tuli, ha, ola modelis, tu isma, gram, ragat, snaira, suana ira, da, ba, ce un vache, ce ptel și ragat, regulație, document, scolas, და რომელიც ქაღალდზე იქნება და ვერ ნახოციელდება საკუთრივ პასუხისგებლობასაც ვაფიქრებ სკოლაში რომ ეს უნდა შეასრულო. ასახათ არ არის, ეხლა რა თქმა უნდა, ყველა სკოლა ორი სკოლა ერთმანეთის გვერდზე როდგას, ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისგან, ხო? ძალიან ბევრი პარამეტრით განსხვავდებიან ერთმანეთისგან. თავის დროზე რატო დახურეს, მაგალითად სკოლები, სადაც ერთი ოჯახის წარმომადგენლები ასწავლიან და სწავლობენ, ესეც გაუგებარი იყო თავის დროზე ჩემთვის. ეხლაც, ანუ აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ მოკლედ ამ დისტანციურ სწავლებას რაც შეეხება, დისტანციურ სწავლებას შეიძლება ძალიან ეფექტიანიც იყოს, ანუ იდეაში, მაგრამ ჩვენ არ ვართ ის ქვეყანა, რომელსაც ეს მიმართულება განვითარებული ჰქონდა პანდემიამდე. იყვნენ, არიან ასეთი ქვეყნები, რომლებსაც ჰქონდათ ეს მიმართულება, მასშტაბებლები მეთოდოლოგიურად იყვნენ რაღაც შეიარაღებულები, მოკლედ ამ სწავლებას, ასეთი ტიპის სწავლებისთვის, მაგრამ და უბრალოდ მასშტაბების გაზრდა იყო იქ მათთვის საჭირო. ჩვენთვის ეს იყო კლიენტ ახალი ხილი და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ არა პანდემიურ სიტუაციაშიც ჩვენი განათლების ხარისხი არის უკიდურესად საგანგა დრამატულად ცუდი, იმიტომ რომ საერთაშორისო კვლევები ამას გვაჩვენებს და მათ შორის განსხვავება არის მაგალითად შესაძლებლობა სოციოეკონომიკური სტატუსის მიხედვით ქალაქის სოფელი და ასე შემდეგ. Da, ეხლა ამ სიტუაციაში აი ეს მინდა რომ ხალხ საზოგადოებამაც და მათ შორის ექიმებმა გაიგონ ყველაზე კარგად, რომ ანუ ზარალი, რომელიც შეიძლება მიადგეს ჩვენ საზოგადოებას, იქნება არანაკლები განათლების სისტემისადმი ესეთი ცოტა ზერელი დამოკიდებულების. განათლების სისტემის დაკეტვა არის ფაქტიურად უნდა იყოს ყველაზე უკიდურესი ეთნახმებით უკიდურესი გადაწყვეტილება უნდა იყოს, მანამდე უნდა იკეთებოდეს მართლა ბევრი რამე და მერე უნდა იღებდეთ იმას, იმიტომ რომ ამას შეიძლება ხვალდაზე გარმოყოს, მაგრამ აუცილებლად გრძელვადიან პერსპექტივებს ძალიან. Და როდესაც რეგულაციას ვაწესებს, უნდა გქონდეს ურთიერთ პასუხისგებლობა. რეგულაცია გადავეცით ფურცლით, პასუხისგებლები ჩვენც უნდა ვიყოთ იმის შესრულებას. ამასთან სახელმწიფოს გულისხმობ ამ შემთხვევაში. დავალება გავეცით და არა მარტო სახელმწიფო, სახელმწიფოსთან ერთად საზოგადოებაც უნდა იყოს. ჩვენ ეხა გვაქვს დოკუმენტი განათლების სისტემაში, სადაც წერია უნდა, რომ უნდა ესე უნდა იყოს, ისე უნდა იყოს. Da, ჩვენ ახლა თანამშრომლობთ, ნუ ისე მოკლედ ბავშვებს ეხება ეს საკითხი და აქ რაღაცა ის პოლიტიკური გემოვნების და კინკლავებისაგან ეს არ უნდა ხდებოდეს და მაქსიმალურად ყველა უნდა ვითანამშრომლოთ და ჩვენ სამოქალაქო სექტორის თანამშრომლობს განათლების სამინისტროსთან და ჩვენ ვცდილობთ ახლა ორდუჟენთან ერთად ექსპერტების ჯგუფი არის შეკრებილი, რომლებიც წერენ მაგალითად სკოლებისთვის გზამკვლევებს, თუ როგორ უნდა ეს უნდა როგორ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ მართლა ისეთი რაღაცებია, რომლებიც ზოგიერთი სკოლისთვის აბსოლუტურად მიუღებელი არ არის, რელევანტურია და ზოგიერთი სკოლისთვის
fizicura ce usrulebeli, magazinul zare scalde. Zandi de madluba, bodi și rogat scoate în ept. Martla zan beuri și kit hogua curiu, este un cuentan da grou, il magram zan cuharu troa garabot. Zandi urșabat, cum cala cobanași, uprofesor, cam să kit hogua. Auzi le vad, bisa dana clisi e kneba, i ce uzlia gaigos. Zandi de madluba, cum este un rost picrof, s-a interesat gada ce magam o vide, cum nerti cu irtuna dagem și dobot, ce am te lubas ghisurup, tvoilas. We'll be right back.